Tous les matins c'est la même ritournelle. რომ შეეძლოს ჩემ შეყვარებული რვამარ სამსუნამოს მაჩუქებდა. მამა ჩემი ამ კრემს. ან ამას დედას და მელოსიონს. ეს შამპუნი იდეალური იქნებოდა ჩემი თმისთვის. ტუჩსეცხიც მინდა, კორექტორიც, ტუშიც. ეს თუ ეს, მოდი ორივე იყოს. ამ ვიტამინებს ალბათ დედა მიყიდდა. მზე ხომ დამაკლებოდა ამდენი მეცადინეობისგან. ეს არ დამავიწყდეს. ამ პაჩებს გათენებული ღამეების მერე გამოვიყენებდი. ამ ჩაის გაციებისას. ამ ჯაგრისით ვისწავლიდი კბილების გახახვას. ამ კოვზით მოვთხრიდი მთელ მაგიდას. ამ საფენებში გავიზრდებოდი. ყველაფერი სხვანაირად რომ ყოფილიყო, მე აქ ვიქნებოდი. მაგრამ მე ქალთა დღეს ვერ მომილოცავთ, რადგან მე არ დაუბადებულ ვარ. საქართველოში ბოლო 20 წელიწადში სქესის ნიშნით აბორტის გამო ათასობით გოგო არ დაიბადა.